მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. მისტერ ვალენტინი 2023. გოგონი ეს უნდა იყოს ცოტა, ხო? დათუნა. მოდი ახლა შესენება ავიღოთ ცოტა, ხო, პაუზა და ყველაზე გემრიელი მზესუ მივირთვათ. მოვა. მე. და არა. გერგიცან მე და აგრეთ ყოფილ ხო? თუ ახალი გეორის წევრი ხარ. ვაიმე, შემოკარგო. მე ვარ დათუნა შვილის დედა, რომელიც მონაწილეობას იღებს და მალე ვისტერ ვალენტინი გახდება, რა დედიკო. ერთი წუთი, ერთი წუთი. არ შეიძლება ქალბატონთან გაბრძანდით? დე, გაბრძანდით. გამინახე, დატრიალდი რა დედიკ, ხო? ანუ, უკაცრავად. ძალიან კარგი. უკაცრავად. არ შეიძლება და საერთოდ ჩვენ აქ ვითვლით ხმებს. ეს მისტერ ვალენტინის ფინალია თუ რომელიღაცა ბანძი ციგნის პრეზენტაცია ვერ გავიგე? მე დაოკდი რა შემოკავდო. ხო, ამას იცი რა არის? ამდენი დათვა აღარ ჭირდება საყვარელო. პირდაპირ მიუთითე დათუნა დათუნაშვილი გამარჯვებული. მისტერ ვალენტინი, ხო? აი დედა, ეს ირინას უნდა გადაუგზავნო, წეღან მომწერა გადმომიგზავნე, ო საყვარელო. ხელი. ახლა გამარჯვებულის ვინაობა უკვე ნამდვილად ცნობილია და ამ ვინაობას გვეტყვის ყველაზე ეპატაჟური, ყველაზე საყვარელი, ყველაზე სკანდალური და ყველაზე მაგარი წამყვანი მთელს გალაქტიკაში. აბა გამოვიცდეთ ვინ არის? აქ ვინმე გურა მიხომარახსენა მეგობრებო. მოგესალმებით, ყველაზე ფიფასა და ყველაზე სკანდალურო მაყურებელო. პირველ რიგში ბოდიში მიდა გადავხად, ბოდიშს გიხდით რა უკაცრავად, იმიტომ საშინელი წვიმა იყო გაზეთა წვიმას ვერ ვიტანო, რაც არ უნდა ეპატაჟი და სკანდალური იყოს. არ შემიძლია ხოპდებით. რატო არ გიყვარს წვიმა? წვიმაში სხვა რაღაც ეპატაჟური. ახლა გეტყვი ნახე, აი ამ ყვაში წინ მიგროვდება წყალი, წვიმა ჩამოდის. და მე მზეზე რო ორთქდება, ეს ორთქლი ცხრილში არის და აქ რაღაცა ის აი ეს ფარენ გეგე იტიოთ, რაც არის მოკლედ ეგმე მართება. დღიფასო მეგობრებო, დღეს იმართება ყველაზე სკანდალური და ყველაზე ეპატაჟური მისტერ ვალენტინის შესარჩევი ეტაპი. ტაში მეგობრებო, უფრო დიდი ტაში და ავაციები საჩქიდა. და მე ხუდაცილად გადა ეს არა ქვია წავიყვანო ამ პირდაპირი ეთერის ტრანსპლუატაცია. ბოდიში ტრანსისტუცია ტრანსსექსუალურა რაც არის მოკლედ პირდაპირ ეთერს წავიყვან დღეს მე. მოკლედ ძირმაცა მაყურებლებო, ჟიურის უკვე გადაწყვეტილი აქვს, გადაწყვეტილება მიღებული აქვს და მე სკანდალურად და ეპატაჟურად თქვენთვის გამოვაცხადებ გამარჯვებულს და ეს იქნება ყველაზე ღირშეს შესანიშნავი, რა თქმა უნდა, და ვინ მიწერს უბრალოდ ასეთ ტექსტებს, ასეთ რთულ ტექსტებს, მითხარი ვაიმე, სოსო მოგკლავ, ვიცოდე თუ შენი ხალი ურევია ამ ყველაფერში, მიყარხარ, მაგრამ მაინც მოკლავ. ხო, აკვე აკვე შეგახსენეთ თუ რატომ არ არის სოსო კავკავაშვილი დღეს ჩვენთან. სოციალურმა მას მაცივარი აღმოუჩინა სახში და მაგ თემებზე დარვის. სოსო არა უჩას, ყველაფერი წინ გაქვს, ვიცოდე რომ ძალიან მიყარხარ. მოკლედ ჩვენმა ჟიურიმ ცოტა იფიქრა თუ ბევრი იფიქრა, პირდაპირ გეტყვით რომ ცოტა იფიქრა. გამოავლინა გამარჯვებული, თუ შეიძლება მოგძანდით ჩვენთან ქოთიურ წევრებს. დათუნა! და ძირფასო მეგობრებო, რა თქმა უნდა, სკანდალურად და უეპატაჟურესად ჩვენ გამოვაცხადეთ პირდაპირ ეთერში გამარჯვებულს. მაშასე 2023 გახდა მისტერ ვალენტინი. გილოცავონისე. შეხარ ყველაზე მაგარი ადამიანი და ჩემი აზრით 2024-საც ჩემეულებრივად გაქაჩავ. ონისე ცხადაზე. ალბენა! თეჯოლიდან ხან ორისე. თეჯოლე! კარგი ხარ ორისე. აი ეს არის ეპატაჟი მეგობრებო, აი ეს არის სკანდალი. ერთი წუთით ხო ხო ეხა მაგ სრული შოკი რა და გეხვალწებით რომ ვინმე მიჩქმიტე და გამომაფხიზლე ცოტა მდგომარეობიდან. ანუ ეს ვინ გახდა? ეს არის ონისე ცხადაძე, ყველაზე სექსუალური და ეპატაჟური ადამიანი, რა თქმა უნდა. ის არის იდეალური პიროვნება, რომელსაც დიდი სიამოვნებ მე მეგობრებოდი და მე მეგობრებ, რა თქმა უნდა. ანუ ერთი წუთი ხარ რა, ანუ პირველში არ მინდოდა რომ ამით დამეწყო, მაგრამ თქვენ ხალხო ხო არ გაქვთ შემთხვევით, ა? ხო არ გაუბერეთ ყველამ, ხო? ბოდიში რა არ მოგწაც რომ მითხრათ ქალბატონო? ანუ ერთი წუთი დღეს ნიშნავს, აი ამ არსებამ როგორ გამოუგო ჩემ შვილს, გეხვაწებით, როცა ულამაზესი დათუნა დათუნაშვილი დედა ცრემლი არ დამანახო გთხოვ რა. ანუ ვერ გავიგე რა არ მოგწონთ ქალბატონო? ანუ რა არ მოგწონს ქართულად ვსაუბრობ, ეხა თქვენ ვერ იგებ რა? რა თქმა უნდა, მესმის და ჩემ რა თქმა უნდა ეპატაჟურ მაყურებელს. ანუ ერთი წუთით რა, მე მგონი ძალიან წესიერი ქართულით საუბრობ და უნდა გაიგოთ და თუ ქართული არ გესმით, მაშინ ინგლისურად გეტყვით რა? ფიუ!
ეხლა ხო გასაგებია რა თქმა უნდა. დიახ, გასაგებია რა თქმა უნდა, როგორ ახარ გურამო, შესანიშნავად ვარ, ძალიან დიდი მადლობა. და მინდა რომ ჩემ აყურებელს უთხრათ, ქვენ აუცილებლად აკმაყოფილებ ჩემ გადაცემაში და ეს იქნება სკანდალი და ყველაზე ეპატაჟური. ანუ ერთი წუთით ეხლა რა ეპატაჟური, სათუ რომელი არხია ეს რა? დიახ. გამაგებინეთ ეს რომელი არხია, სად გადის ეს, ან რა ხდება რა მდგომარეობა? იცი, საჩი ვარ შევიტარ, ვაიმე წადი ნუღა მენახემ, გეხვეწები რა შენ, საიდან მოხვედი რა? რანერი ჩამოსხმახარ, ან რატო უდგახარ ჩემში? აუცილებლად ვიჩივლებ რა, გიჩივლებ და საჩივარს დავწერ აუცილებლად. მე იცა ქალბატონო, რა სიჩივლებს, ლიფს რაღაცა მევიგე და ეს თურქე მეიგებს, ანგელოზებით ვიჯიარე და მე რა ვქნა. არა, არა, კაშკაროდ, ეხლა სხვა ამბავია რა, ეს არის მოსყიდული, ჩაწყობით ხდება ყველაფერი და ეტყობა ძალიან დიდი თანხა შევიტანეთ, რომ თქვენ დაგემარჯვათ. რა ვაგეკადრება ქალბატონო, ჟიური ობიექტური იყო გადაწყვეტილება და სილამაზემ გეიმარჯვა. რა თქმა უნდა, შენ და ზოგადად სიტყვა სილამაზე ხო ძალიან დაშორებულები ხართ რამდენიმე სინათლის წელიწადით. შენ ხვდები საერთოდ სილამაზეზე წარმოდგენა გააქვს? უბრალოდ მაგას გიხსნით ქალბატონო, მადლობა მაგ შეფასებისთვის. სინათლის წელიწადი თუ არ დაშორებული, ესე იგი ჩემი სილამაზე არის რაღაცა კოსმოსში. ანუ შეუიარაღებელი თვალით ვერც დაინახავ ისე შორსა, ლუპა გინდა მინიმუმს. შეუიარაღებელი თვალით კი არ საერთოდ არ ჩანს შვილო. არა, ეს ჩაწყობილია რა, ამას ესე არ დავტოვებ. ეხლა ფე ხო იცით რომ ამას ესე თქვენ მართლა ხუ არ გაქვს ხალხო? რა დაიწყო? ძალიან სკანდალია, მეგობრებო, თუ შეიძლება გადავიმართოთ. დათუნა დედიკო, ხო იცი შენ ეხლა? აბა დანო, მე აგეცნით. აი ანუ რა სამიხსნით ეხლა? აი არ გული არ დაგცნით. დათუნამაც მართლა კარგი ქულები აიღო, მაგრამ ონისემ ბიკინიში დაჩაგრა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რაში დაჩაგრა? ბიკინიში. ვინ? ამან, მოტრიაზე. ხო, რა ქვია შენი სხეული სკანდალურად? ვაიმე, გეხვეწები. გეკახლებით რომ საერთოდ შეუხედავ. რა ბიკინიში დაჩაგრა? ნუ კაი ეს ხო, მაგრამ სახე გაიყიმე ერთი წუთი. ვაიმე, კბილი არ აქვს ბიჭს, ეხლა სად დაჩაგრა? გეხვეწები და ძილით ყველაპარაკება ამდენი ხარ. რა გამიტრაგეთ? ამ წუთი კბილი არ გაქვს, კბილი არ გაქვს. რატო არ მაქვს? არ გითხულობთ მე? რა ვიცი მე, რატო არ? დავაჩევა რო წამიყვანა ბოშებაზე, რაფსე საბანაოდ ავს თიცხას რო გადმოხდი და დავარდი ლიფზე სახი და მომძრა მაში კბილი. რო გადავრჩი არ გიკვირს? მინდა გითხრა რომ ლამაზესი სახე გაქვს ჩემოვნისე. სოსოს ვერ ჯობი ხარ, მაგრამ ძალიან ხეთზე. ეხლა ეს არის, ეს ზუსტად ვიცი ეხლა აქ რა ხდება. ეს არის ვიღაცა მამიკოს ბიჭი, რომელმაც ჩააწყო აქ ფული მოიტანა, ჩადო და ნუ გაამარჯვებინა ეხლა რა თქმა უნდა. არა, ფული ხარ. მე ამას ისე არ დავა. და მონაწილეობა და გამოსვლა და გამარჯვება, მაგრამ ნუ გევიგე რომ ეს მისტერ ბიკინიო ჯარიდან ბრაკავს უნდა მაგით გამევედით, მაგრამ ძალიან ახლა მე მაგისთვის. მე რა შედეგენერატო შენ ჯარის გამო დამიტოვე ბავში ტიტულის გარეშე? ან შენ საერთოდ ვინ წაგიყვანდა ერთი ჯარში გამაგებინე, ტერფის ბრტყელი გექნება. რა ის საიდან ის ქალბატონო, ახლა ბრტყელი რომ ექნება ტერფი? დატრიალდი ერთი წუთით რა. ყველაფერი ბრტყელი გაქვს შვილო, თავი, ხრები, თეძო, ბეჭი და რა ვიცი რაღაც ტერფი გექნება ყვარი. მოკლედ ქალბატონო, თუ შეიძლება ერთი წამით ძალიან გთხოვთ, დამშვიდით. დათუნა გადაიღეთ. დამშვიდით, ვერაფერს გადაწყვეტილებას ვერ შევცვით, მინდა სკანდალ მაყურებელს უთხრა რომ არ შეიძლება. უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ შემდეგ 2024-ში მოიყვანოთ თქვენი დათუნა და ალბათ რაღაცას მიაღწევთ. არ ვიცი ჩემი აზრით და ყველა შეგიძლიათ მეგობრებო გადა დათუნასა მონაწილეობის მიღება. მინდა გითხრათ რომ როდესაც ონისე ჩვენ ჯგუფს შემოუვეთ და ონისე იყო ნონი. უпростоრად -10-იც იყო ჩემი აზრით, მაგრამ ორთვიანი მუშაობის შემდეგ ჩვენ გუნდმა, ჩვენმა გუნდმა შეძლო და ის დღეს 0-ია. გილოცავანისე. გილოცავ. ძალიან დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის. გეიხარეთ, კაი პურიჭამეთ, ხეირი ნახეთ. მე ვისარგებლებ ახლა შემთხვევით და ნადროს ვერაფრით ისარგებლებ შე. აცადეთ თუ შეიძლება, აცადეთ უნიკალური პიროვნება. მე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გოდუხთი ჩემს მეგობრებს რომ მომცეს мотиваცია და სტიმული რომ გამოვსულიყავი ახანანამე მეგოდა. კიდე ასევე მინდა რომ გადავუხადო მადლობა ჩემს მშობლებს რომლებაც ამგზარდეს და მომიყვანეს ამგზავრდე და მეკირებას. დაიმე. გეხვეწები. დაიხარე ბრავო, ტაში დაუხარე. გეხვეწები. ხალხო, გეხვეწები ეხლა, ნუ ტირი შვილო რა. ჯერ ისე რას გავხარდა? ეხლა შენ რო ზღვიტი და ცრემლი აგერება ერთმანეთში, მე ხო საერთოდ და მოგეღრისება ეგ სახე შოქს მივიდოთ უფრო რა. ვაიმე, გადაიიღეთ ხალხო რა, გადაიიღეთ რა. გადაიიღეთ, მე რა პრობლემაა? ვიიღებ, ვიიღებ და ამას გავასაჩივრებ აუცილებლად. დაბრძანით უკაცრავად, თუ შეიძლება დაბრძანით ქალბატონო. მოკლედ, გამარჯვებულს საჩუქარს გადაცემს
უეპატაჟურესი და უსკანდალურესი წინა 2022 წლის მისტერ ვალენტინი თუ შეიძლება მოგზანდით სკანდალურად აიპატაჟოთ ჩვენს გადაცემაში. მივეს ალბათ მეგობრებო. მივეს ალბათ პრიზის გადაცემის დროს დიდი ტაში და უკა თუ შეიძლება. ეს ჩვენს სკანდალურ მაყურებელს. უკაცრავად ეს ვინ არის? ეს მამა არის. მადლობა მამა, ჯიგარი ხარ. მამა არის, რა თქმა უნდა, უსკანდალურესი ადამიანი. მამა, ხიათ, 2022 მისტერ ვალენტინი. ანუ შარშან უფრო დიდი ფული აგიღიათ ჟიურს, ხო, ესე არის. ანუ გასაგებია, დაბალი დონეა. დაბალი დონეა. დათუნა, ბედა, ეხლა მივდი ვართ აქედან, ამათ ჯინა ზეშვილო, გავიკეთებთ ოპერაციას, ქეს გადავიკეთებ და მის საქართველოზე მომდევნო წელს გავიმარჯვებთ აუცილებლად. წამედით კბილი ჩაისვით ხო რა. წამოდი და მოკლედ მეგობრებო, ეს იყო სკანდალი, რაც ამოწი მოხდა. ორისე თუ შეიძლება შენი ლამაზი სხეული ცოტა წინ მოწიე, მინდა რომ ჩემაყურებს დავემშვიდობა. ძიფასო მაყურებლებო, დღეს ჩვენ ამით გემშვიდობებით და მინდა ერთი რაღაც გითხრათ თერჯოლელ ახალგაზრდობას. გამოჩდით მეგობრებო, გამოჩდით. არა უშავს, გეკნებათ მომენტები, როდესაც თქვენ ცხოვრებაში რაღაც ჩავარდნა იქნება. ჟიური წერებო, თქო შეიძლება, თუ შეიძლება მომწერ. რაღაც ჩავარდნა იქნება, მაგრამ არა უშავს. თუ დაინახეთ დღეს აი ამ ჩავარდნამ მისტერ 2022 ვალენტინი მოიგო. მეგობრებო, ჩვენ ყველა სოფელში მოვართ, ყველა რეგიონში მოვართ და რა თქმა უნდა, ულამაზეს ზეჭაბუკებს ყოველთვის აგაჩერთ. შარაპანი, მოვდივარ შენთან, ნახვამდის. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.